გურამის ძე დანელია დაიბადა 1982 წლის 16 აგვისტოს ქალაქ ქუთაისში. იბრძოდა 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომში. 2008 წლის 9 აგვისტოს მეთაურთან ერთად წინა ხაზზე იბრძოდა ცხინვალის მისადგომებთან, რა დროსაც ოკუპანტების საავიაციო იერიშს ემსხვერპლა. 8 თვის განმავლობაში ის უგზო უკლოდ დაკარგულად ითვლებოდა. შემდეგ კი დნმ-ის ანალიზის შედეგად მოხდა მისი ცხედრის გამოცნობა. სკოლაში, სადაც უმცროსი სერჟანტი დანელია სწავლობდა, მისი სახელის უკდავსაყოფად ბიუსტი აღიმართა. დარჩა დედა ქეთევან დანელია. 2008 წელს მიენიჭა ვარსთან გორგასლის პირველი ხარისხის ორდენი. ჩვენ რომ წყობაში ვდგევართ, რო იდგნენ კიდე ისეთი ხალხი, ვინც დღეს აღარ არიან ცოცხლები და იმიტომ არ არიან, რომ ჩვენ აქ ყოფილიყავთ და საქართველო ყოფილიყო იქ, სადაც არის დღეს. ვაცვია ქართული ფორმა, ქართული დროშა მიკეთია, დროშის გამო ბევრი ქართველი დაიღუპა, უბრალოდ დროშის არ შეურაცხყოფის გამო, და როცა ესეთი ადამიანები არსებობენ, ჩვენ აღარა გვექნება, რომ სხვანაირად.